26 يناير كدرت بعد استاتيا ام كوبرنيشي مومشاوي 55 დღეს დანამშრომლის დანამშრომელი შემოწდება მათი ცოდნა პროფესიული დონე და ესე იგი ეს ორი ეტაპი იქნება სხვადასხვა სამსახურები მონაწილეობს ყველა სამსახური რაც არის გუბერნიაში შემდგომ უკვე აკანსიები თუ იქნა ასეთი ჩატარდება კონკურსი და ყველა თანამშრომელი მიიღება კონკურსის წესის ეს დანახმად ეს გამოცხადდება პრესი ტელევიზი დაიდება ვებგვერდზე და აი ეს მოხდება მიიღება ვინც ვერ გაივლის ატესტაციას ვინც გაივლის ის დაინიშნება ჩვეულებრივ სამსახურში და ინიშნებს მოქმედი კანონმდებლობის დანახვა პასუხები როდისთვის იქნება დაახლოებით ცნობილი პასუხები მაგს თავის ესე იგი ისინი აქვს რა თქმა ნორმები ვადები აქვს და ის არჩევ არაუდობთ რომ სადღაც 3-4 თებერვლისთვის იქნება ცნობილი